ჩვენ თავიდან ვხვით რომ ესე იგი ეს არ იყო საპარლამენტო ბოიკოტი და სხვა შორის ამ ჩვენი კონსტრუქციული პოზიციის გამო დავისაჯეთ და ამ ორი დღის გაცდენების ხელფასი დაეკვითათ ოპოზიციის წევრებს პარლამენტში. თუმცა კიდევ ერთხელ ვადასტურებ რომ ეს არ იყო პოლიტიკური ბოიკოტი, ეს იყო იმ კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენ ჩავთვალეთ რომ გეგმიური მსჯელობა ჩვეულებრივ კანონ პროექტებზე იქნებოდა ჩვენი მხრიდან არაადეკვატური. ჩვენ დღესაც ვრჩებით იმავე პოზიციაზე, ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას როგორც საპარლამენტო უმცირესობა, ჩვენ ვაგრძელებთ პარლამენტის ტრიბუნის გამოყენებას და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ცუდი არ მოხდა ქვეყანაში, მომავალ კვირაში ალბათ რიგგარეშე სესიის ფორმატით ჩვენ დაუბრუნდებით ჩვეულებრივ საპარლამენტო საქმიანობას და ჩვენი სურვილი ნამდვილად არ არის არც ხდომიდან გამოსვლები, არც გაფიცვები, არც პროტესტები, ჩვენი სურვილია ნორმალურ გარემოში ვიმუშაოთ როგორც საპარლამენტო უმცირესობამ და საპარლამენტო ოპოზიციამ. ამიტომ ჩვენი განზრახვაა რომ მომავალ კვირაში დაუბრუნდეთ და უკვე ჩვეულებრივ რეჟიმში ვიმუშაოთ და იმედი მაქვს რომ ქვეყანაში არაფერი მოხდება ისეთი რომელიც შეუძლებელს გახდეს ამ განზრახვის შესრულება. არა, მე ამას ნამდვილად არ ვადასტურებ. პირველ რიგში არ ვადასტურებ არც იმ შეთქმულების თეორიას, რომლის მიხედვითაც აპრილში ქართულ პოლიტიკაში რაღაც მეორე მოსვლა და არმაგედონი უნდა მოხდეს. ჩვენ ვართ სერიოზული პოლიტიკური პარტია და ჩვენ განწყობილი ვართო ვიბრძოლოთ კონსტიტუციური პოლიტიკური მეთოდებით. ჩვენი პოზიცია ყოველთვის იყო რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს დადგენილ ვადებში და ეს პოზიცია დღესაც ძალაშია, ამიტომ ნამდვილად რაც მეორე მოსვლის და შეთქმულების თეორიას აპრილთან დაკავშირებით ნამდვილად არ დავადასტურებდი და შესაბამისად ამ ყრილობასაც ნამდვილად არანაირი კავშირი არ აქვს არჩევნო კამპანიის დაწყებასთან.